მარცხის ღირსეული მიღება ნიშნავს, რომ გარკვეულ სიმაღლეებს წვდები და ვერ წვდება ეს ხელისუფლება ამ სიმაღლეებს. Და ამიტომაც აკეთებს მსგავსი ტიპის განცხადებებს. ძალიან სამწუხაროა, რომ პარლამენტის თავმჯდომარე მეორე პირი ამ ქვეყანაში ვერ ავლენს იმ ხელაკეთილ გონიერებას, რომ მსგავსი ტიპის განცხადებები არ გააკეთოს ევროპის სასამართლოზე, იმიტომ რომ ევროპის სასამართლოს მართლმსაჯულებას გაცილებით მაღალი ნდობა აქვს საქართველოს მოქალაქეებში, ვიდრე პარლამენტს საქართველოში და პარლამენტის თავმჯდომარეს. ამიტომ ნამდვილად წამგებიანი განცხადება იყო ეს